ლომი. ლომის მმართველი პლანეტა არის მზე. მისი სიძლიერიდან და სიდიდიდან გამომდინარე, ასტროლოგიაში ყველაზე ეგოის ზოდიაქოთ არის მიჩნეული. ამ მოსაზრებას არ ვეთანხმები. ლომი უბრალოდ ამაყია. ლომის ოცნებებში ჭვრეტა რომ შეგვეძლოს, დამიჯერეთ, მან უბრალოდ თავაზიან ცხოვრებას ვერ დაინახავთ. ოჯახი შევქმნა, პატარა სახლი მქონდეს, შვილები მყავდეს და მეორე ნახევართან ბედნიერი დავბერდე. არა, ეს ლომს არ გავს. ეს ჩვენი, უბრალო ადამიანების მიზნებია. ლომები კი უფრო დიდი მიზნებისთვის არიან დაბადებული. ამბიციურები არიან, მაგრამ ეს ამბიცია ამაოდ არ აქვთ. საქმის ბოლომდე მიყვანა შეუძლიათ და მიზნებს ადვილად აღწევენ. დანებნენ და ერთ კუთხეში იჯდნენ, მათ საერთოდ არ ეხერხებათ. იმან თუ გააკეთა, მეც ვიზა მოიტყვის და საქმეს მიუდგება. ზოგადად მხიარულ და ოდნავ რთულ ადამიანებად არიან მიჩნეული. კი, ლომი მხიარულია. იცის როგორ უნდა გაერთოს და გაართოს სხვებიც. ნამდვილი შოუმენი, მაგრამ რთულები არ არიან. უბრალოდ მასთან არ უნდა ითავხედოთ. როგორც ვიდეოს დასაწყისში ვთქვი, ლომი ამაყია. არ უყვარს თავხედი და უზრდელი ადამიანი. ყველაზე ახლო ადამიანსაც შეიძლება ხუმრობით ნათქვამი სიტყვის გამო წლების განმავლობაში არ ელაპარაკოს. თუ მასთან ურთიერთობა გინდათ, ჯერ ამას მიაქციეთ ყურადღება. არ შელახოთ მისი ღირსება. რა თქმა უნდა, ყველანი ამაყები ვართ და ყველას ღირსება გვაქვს, მაგრამ მხოლოდ ლომს შეუძლია პატარა ხუმრობის გამო თქვას, რა გამიბედეო და გაუმწავს მთელი ცხოვრება ადამიანს. თან ამას მალულად კი არ გააკეთებს, საჯაროდ დააჩოქებს მოწინააღმდეგეს, ახვეწინინებს გეყოფაო. ეს ყველაფერი კარგია, საყვარელია, მაგრამ ლომები როგორ გითხრათ, ჯიგრები არიან. ძუნწი ლომი ვის უნახავს საერთოდ? თვითონ იჭირვებენ და საყვარელ ადამიანებს ეხმარებიან. ბამბასავით რბილი უული აქვს ლომს. არ არის მკაცრი და ცდილობს ყველას გაუგოს. რაოდენ არ უნდა გაგამწაროს თავისი წვეტიანი ენით, მოვა და ბოდიშს მოგიხდის. მაგრამ ეს ბოდიში ისეთი მხიარული სახის იქნება, რომ თქვენ ვერც კი მიხვდებით, როგორ შეურიგდით, ან იმან ბოდიში მოიხადა თუ არა. ერთ გულია, მაგრამ მოსაწყენი გახდები თუ არა მისთვის, ღიმილი და თბილი სიტყვებით მიგატოვებს. ჩვენ არ შევეფერებით ერთმანეთს საყვარელო, უკეთესი ზღირსი ვარ. ოჰ, ეს ლომები, ასეთი საყვარლები რომ არ იყოთ, რა გიტანდათ. ლომს ძალიან უყვარს ფული და ფუფუნება. სიღარიბეს და დრამას ვერ იტანს. კრიტიკას ხომ საერთოდ გააკრიტიკე ლომი? გაიქეცი იქიდან. 10 წლის წინ რა გეცვა, რა სჭამდი შეგახსენებს და ატირებული დატოვი ქაურობას და ჯობია თავი დამე გაიქცე. ლომი სამართლიანიცაა, მაგრამ თავისებურად ესეც. ნებისმიერ შემთხვევაში ტყუანიც რომ იყოს, მეგობრისთვის სისხლს დაღვრის. მაგრამ მერე კი მეგობარ შეულაწუნებს ერთორს, რომ შენ გამო როგორ მოიქეცი ხომ ხედავო. იცის რას ნიშნავს სამართლიანობა, სამართლიანით მოიქცევა თუ არა, ამას დიდად არ აკვირდება. მთავარია მეგობარი იყოს კარგად. თუ გინდათ ასეთი ვიდეოები, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ გვერდი. მადლობა ყურადღებისთვის.